სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. დილოცავთ მაცხოვრის იერუსალიმში დიდებით შესვლის დღესასწაულს. ქართულად მას მეორე სახელი ბზობა ეწოდება. ამ დღეს ჩვენ ძალიან პატარა სიტყვა გვაქვს, ძელი დიდი სიტყვა არადი, რადგან ყველა ელოდება ბზის კურთხევას, ყველა ელოდება თევზის ჭამას. ადამიანი შედგება სხეულის და სულისგან, ამიტომ რა თქმა უნდა ეს ლუგეში მისცემა მიიღება და დიდი სიტყვა და ხანძივი აწყენს ახლა ჩვენს ასე ვთქვათ განწყობას. ამიტომ მოკლედ ვიტყვით, გუში იყო დღესასწაული ლაზარის კვეთით აღდგინების. ლაზარე, რომელიც უკვე ყარდა გვამი, 4 დღის დასაფლავებული გვამი იყო, ეს არის სიმბოლო კვეთით აღდგომის. ზოგსო უჭირს იმის გაგება, რომ როგორ აღდგებია მკვრივი, როგორ აღდგა აყროლებული გვამი ლაზარესი, აღადგინა მაცხოვარმა, ღმერთს ყველაფერი შეუძლია. ამიტომ ეს მატერიალურად ესე არ პრაგმატული იმით არ უნდა განსაზღვროთ, იმიტომ ვერ მივხვდებით ეს საიდუმლოა დიდი. მაგრამ მოხდა ხო, ლაზარი აღსდგა, ვიცით ლაზარის ცხოვრება, შემდგომ ხანძივი ცხოვრება ჰქონდა. და იერუსალიმში დიდებით შესვლა, ეს არის მეორე მოსვლის სიმბოლო. ანუ როცა მკვდრები აღსდგებიან როგორც ლაზარე, და როდესაც იერუსალიმში შევიდა დიდებით იესო ქრისტე, როდესაც მეთი თავის დიდებით გამოჩნდა ზეცაში ანგელოზებთან და წმინდანებთან ერთად და მოვა და დაიწყება განსჯა, დაიწყება განსჯა ყოველი ადამიანის. ასე რომ ეს სიმბოლოებია მთელი ძველი აღთქმა ჩემო ძვირფასებო, ეს არის მინიშნება მარადიული ბედნიერი ცხოვრებისა, როდესაც იქ წერია მრავალ ადგილზე ისრაელი ცოცხლებს მუდმივად მარადიულად ნეტარ ცხოვრებაში, ეს სხვა არაფერი არ არის, ეს განცხადა ახალ აღთქმაში ის, რაც ქრისტე მოვიდა და ჩვენ ხედავ გარდაცვალების შემდეგ თავს იცხოვლებს, ის მიდის ბედნიერ მარადიულ ცხოვრებაში. ამის მტკიცებულება მთელი ასკეტი მამების ცხოვრება, ჩვენთან სხვაგან ვარ წავიდეთ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება, სადაც ჩვენ ხედავ როგორ როდესაც გადიოდნენ მოღვაწეები, ანგელოზები მოდიოდნენ და ზეცაში აღამაღლებდნენ დიდები. ამის დადასტურება პავლე მოციქული, რომელიც ამბობს, რომ მესამე ცამდე თავის თავს მალავს, რომ ატაცებული იყო და იქ ნახა ისეთი საოცარი რამ, რომ ენით აუწერელია და ენით ვერ გადმოცემს ადამიანი ისეთი დიდი სიხარული. ასე რომ ქრისტიანები, ჩვენ ვართ ბედნიერი ადამიანები, იმიტომ რომ ჩვენ ამ ქვეყნად ვასრულებთ ქრისტეს ცნებებს და მივდივართ მარადიულ ბედნიერ ცხოვრებაში. წმინდა მამები ამბობენ, უბედურია ის, ვინც ვერ შეიცნო ქრისტე, ხოლო ქრისტეს მიმდევარი. თუ კი ლაზარე, ლახაკი ლაზარის დონემდე რო იყოს, ანუ არაფერი არ ეხავს, არც ოჯახი, არც ცოლი, არც შვილი, არც ჯანმრთელობა კონდეს, არც არაფერი კონდეს, რამე ბარაკა და ეგდოს ფეხზეც კი ვერ დგებოდა, ეგდოს ნაგავ საყრელთან, ლაზარე იყო ბედნიერი ჩემო ძვირფასო. ასე რომ ამ შემთხვევაშიც კი ბედნიერია ქრისტიანი, მაგრამ ჩვენ ასეთ მდგომარეობაში არა ვართ ხო? ვითენდება, ვიღამდება, ლამაზ ქვეყანაში ვცხოვრობ, რა საოცარი ხა აპრილი ხო? როგორ გაიგვიძა ბუნება, რა ხო საქართველო და მოკლედ როგორ მადლს გვაძლევს უფალი, მაგრამ ბრძოლაც არის საჭირო, გვებრძვია, რომ წაგვართვა ქრისტიანობა, მაგრამ ჩვენ 100,000 მოწამის ქვეყანა ვართ და ჩვენ როგორც მაშინ ეხლაც იმედია დავდგებით ფეხზე ისე, რომ ძლიერად და არ მივცემთ მტერს, რომ ჩვენი თავი და ჩვენი შვილები წაგვართვან და ჭეშმარიტება წაგვართვან და გვაზიარონ მათ. ეს არ არის არალიტერატურული სიტყვა ხო? რომანს ხო ქვია იდიოტი? თავიანთ იდიოტურ იდეებს ბაიდენმა როცა სახარება და ესე იგი დაამცირა, ეს რა სისულელეო? აი ბაიდენის იდეების იდიოტურ იდეებს არ მივიღებთ ჩვენ, ჩვენთან არც ამციოთ
ზევიდა ტრადიციულა, როგორც მაშინ მოწუნება ოსანა, მაღალთა შინა, ურთხევლას, მომავალი, სახელი და ამინ. მიხაი გალობეთ, გალობლება მრავალჟანი. დიდი ჯვარი, გამოიტანეთ, ჩემო, მომავალი. ხო. მრავალჟანი. საიკუთხება მაღალთა.